ჩვენ ევროპისკენ გვაქვს კურსი და არა რუსეთისკენ და მე უბრალოდ კითხვა მინდა დავსვა, სხვა ალტერნატივა ქონდა? რისი კურსი უნდა აგვერჩია? ჩინეთის, ირანის, იმის ტერორისტული სახელმწიფოების, რუსეთის? გვაქვს არჩევანი? მომიტანოს ვინმე რაიმე ალტერნატივა? ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და გვჭირდება უსაფრთხოების გარანტიები, კარგი მეგობარი, განათლებული მეგობარი, მდიდარი მეგობარი გვჭირდება, რომ დაგვეხმაროს. და რა უნდა აგვერჩია? აბაი, ჩვენმა ოპონენტებმა გვიპასუხონ. რა უნდა, და არის ესეთი, ო, ნეიტრალური ვერ ვიქნებით, როდესაც შუაგულ ქართში რუსის ტანკი გიდგას. ხო, ეს ხო აბსურდია, ახლა ეს იცის 5 წლის ბავშვმაც. და ის ნარატივი რომ არის, რომ ჩვენ დამოუკიდებლები და არაფერი დამოუკიდებელი ჩვენ არ ვარ და მე ისიც ძალიან გული მწყება და მეტირება 26 მაისს, საერთოდ რა დამოუკიდებლობას აღნიშნავთ, როდესაც გადაჭრილია საქართველოს შუაზე და ოკუპანტის ჯარი გიდგამს, ხო? ის რა თქმა უნდა ჩვენ აღნიშნავთ იმ 21 წლის ძალიან დიდ გადაწყვეტილებას საქართველოს, მაგრამ არა დღევანდელი. რომ არ ყოფილიყო სამოქალაქო სექტორი, ძალიან ბევრი ღირებულება არ იქნებოდა საქართველოს შემორჩენილი. დავანებოთ ყველაფერს თავი, ვიღაცას არ მოწონს სამოქალაქო განათლება, ვიღაცას არ მოწონს რაღაც უცხოური ტერმინები, რომელიც შემოვიდა საქართველოში, მაგრამ ის ყველაფერი დაიხვეწება. უბრალოდ კულტურული მემკვიდრეობა ავიღოთ საქართველოში, რომელიც რაღაცა 15 პროგრამის მიერ არის დაცული. ეს ევროკავშირის კულტურული მემკვიდრეობის პროგრამა, UNESCO, ევროპა ნოსტრა, რომელი ერთი ჩამოთვალო ყველა არქეოლოგიური ექსპედიცია საქართველოში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 80% იყო დაფინანსებული ევროპელი, ამერიკელი და კანადელი კანადის მთავრობების მიერ. მე თვითონ მაქვს მონაწილეობა მიღებული ერაზმუსის და ტემპუსის პროგრამები უნივერსიტეტებში. ყველა ახალი პროგრამა, რომელიც განათლების სისტემაში დაინერგა და განათლების სამინისტროში ინერგებოდა მოყოლებული 2003 და 4 წლიდან, როდესაც ჩვენ გადავედით საუნივერსიტეტო განათლება ბოლონიის პროცესზე, აბსოლუტურად ყველაფერი დაფინანსებულია ევროკავშირის პროექტების მიერ. ჩვენი ოფისის ფეხზე დადგა ევროკავშირის პროექტები და